დღეს ახალი სტილით 22 სექტემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდათა და მართალთა მშობელთა ღვთისმშობელისათა იოაკიმე და ანას, წმინდა სევერიანეს, ღირს თეოფანე აღმსარებელს, წმინდა მოწამეებს ხარიტონს და სტრატონიკეს, ნეტარ ნიკიტა კონსტანტინოპოლელს. ასევე აღნიშნავს წმინდა თეოდოსის, ჩერნიგოველი მთავარეპისკოპოსის ნაწილთა აღმოყვანებას და მესამე მსოფლიო კრების ხსენებას. ნეტარი ნიკიტა კონსტანტინოპოლში ცხოვრობდა და საეკლესიო საქმის მწარმოებლად მსახურობდა. ნეტარის წმინდა ცხოვრება ერთმა უჩვეულო შემთხვევამ გამოააშკარავა. ორმა მეგობარმა, ხუცესმა და დიაკონმა სოზონტიმ იჩხუბეს. ხუცესი მალე გარდაიცვალა და დიაკონი ძლიერ შეწუხდა, რომ შერიგება ვერ მოასწრეს. სინდისის ქენჯნით გადანჯულმა სოზონტიმ თავისი ცოდვა და წუხილი ერთ მეუდაბნოე ბერს გაუმხილა. მოსაგრემ მას წერილი მისცა და უთხრა, მიეცა მისთვის, ვინც შუაღამისას წმინდა სოფიას ტაძართან შეხვდებოდა. ეს ადამიანი კი წმინდა ნიკიტა აღმოჩნდა. წერილი რომ წაიკითხა, ნეტარი ადირდა და თქვა: ჩემს ძალებს აღმატებულ საქმეს მავალებენ, მაგრამ წმინდა მეუდაბნოეს ლოცვით შევეცდები, შევასრულო იგი. მან მუხლი მოიყარა ტაძრის ბჭეების წინაშე და მხურვალედ შეევედრა ღმერთს. მოწყალებისა კარი განგვიღე უფალო. მეხსეულად კარი გაიღო. ნიკიტამ დიაკონის ღურღულზე დატოვა, თვითონ კი კვლავ ლოცვა განაგრძო. მოულოდნელად წმინდანის საგვირველი ნათლით გაბრწყინდა, რის შემდეგაც მათ დატოვეს ეკლესია და კარიც დაიხურა. ლაქერნის ღვთისმშობლის ტაძარს რომ მიუახლოვდნენ, წმინდა ნიკიტას ლოცვით მათ წინაშე კვლავ გაიღო ბჭეები. ტაძარი განათდა და საკურთხევლიდან ორ მწკრივად გამოვიდნენ ხუცესები, რომელთა შორის სოზონტიმ თავისი გარდაცვლილი მეგობარიც შეიცნო. წმინდა ნიკიტა მას ჯუმად უთხრა, გასაუბრებოდა ნაჩხუბარ ძმას და ურთიერთ შორის მტრობა გაექარვებინათ. ხუცესმა და დიაკონმა შენდობას თხოვეს და სიყვარულით გამოემშვიდობნენ ერთმანეთს. უფლის რჩეულმა, სიწმინდითა და სიმდაბლით აღსილმა ნეტარმა ნიკიტამ ასე ახსნა ცოდვა ცოცხალსაც და მიცვალებულსაც. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფარო სრულიად საქართველო. ამინ.